ეთერში ვბრუნდებით უკვე ამერიკის საელჩოს კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ინიციატივით Bookmobile, რომელიც და ჩვენი სტუმრები არიან ქალბატონი ნანა შუხლაძე საელჩოს საინფორმაციო რესურსების კოორდინატორი და ჯერიმი რიჩარდი საელჩოს პრეს-ატაშე. მოდი კეთი მოკლედ დავხსნათ რა არის ეს Bookmobile, სანამ თვითონ ჩვენი სტუმრები ახსნიან. ეს არის მოძრავი ბიბლიოთეკა, რომელიც მიდის იქ და მიაქვს იქნები, სადაც ეს ყველაზე მეტად ჭირდებათ. და გუშინ Bookmobile ეწვია წეროვანს. Yeah, the Bookmobile is a new part of our American Corner outreach program. We have 11 spaces in Georgia, and this is the newest one. And the Ambassador Norland kindly graced us with his time to open it up yesterday. ეს არის Bookmobile ანუ მოძრავი ბიბლიოთეკა ამერიკული კუთხე არის საელჩოს პროგრამების ნაწილი. ჩვენ გვაქვს 11 ამერიკული სივრცე და ეს არის ერთ-ერთი ამ 11 ამერიკულ სივრცეთაგანი, რომელიც გაიხსნა გუშინ და ბატონი ელჩი რიჩარდ ნორლანდი იყო ამ გახსნაზე და მან ფაქტობრივად გახსნა კუთხე. ეს უკავშირდება, ანუ განსხვავდება ეს Book Corner-ი არის სხვა და ეს Bookmobile არის სხვა. პროექტი თუ ერთი და იგივეა. უბრალოდ ეს კუთხეების გახსნა ხდება ასე. It is an American corner. It has everything that a normal American corner, like at the Tbilisi Youth Palace or in Zugdidi, would have. It has books, magazines, DVDs, internet access, video projectors. It just moves. Rather than being stationary, it moves to, in this case, various IDP communities throughout Georgia. ეს ისეთივე ამერიკული კუთხეა, როგორიც არის თბილისში, როგორიც არის ზუგდიდში და სხვა ქალაქებში. მას აქვს ისე წიგნები, ბიბლიოთეკა, მას აქვს ინტერნეტი, აქვს კომპიუტერები, აქვს სხვადასხვა საშუალებები და უბრალოდ განსხვავებით ამ ამერიკული კუთხეებისგან, რომელიც ჩამოვთვალეთ, ეს მოძრავია. ანუ მიდის იმ ადგილებში, sadაც სჭირდებათ და ამ კონკრეტულ შემთხვევაში ეს არის იძულებით გადაადგილებულ პირთა დასახლებები. Yeah, so far it's been the Zarovani, Prezetis, Saguramo, several times. It goes back, and then after the new year, it'll, in addition to those villages, it'll go to Bazaleti and some other places around. და ეხა ახალი გახსნილია ეს მოძრავი ამერიკული კუთხე და ის იყო წეროვანში მოქმედებს ფრეზეთში, საგურამოში და შემდეგში ახალი წლიდან ბაზალეთსაც დაუმატებს. And in addition to books and libraries, it does a lot of English classes, English clubs, discussion clubs. So when it goes to the communities, it works with the Gamgabelis and the school directors to bring children there for part of their English classes or to explore American culture, whether through video or books. And they do discussion clubs and activities. They celebrate Halloween, Thanksgiving. They bring those traditions to different IDP communities. და ეს ამერიკული კუთხეები ზოგადად და კონკრეტულად ეს მოძრავი ამერიკული კუთხე არ არის მხოლოდ წიგნების საცავი, ისინი ახორციელებენ მრავალ პროგრამას, მათ შორის არის ინგლისური ენის შესწავლელი პროგრამები, ეს არის პროგრამები, რომელიც აცნობენ ქართულ საზოგადოებას ამერიკული კულტურის შესახებ. ეს არის ისინი აღნიშნავენ ამერიკულ დღესასწაულებს, ისინი მიაწვიან ინფორმაციას ამერიკის შესახებ, ამერიკის ისტორიის შესახებ. და აი ამ სახით ცდილობენ ამერიკული კულტურა გააცნონ ქართულ საზოგადოებას. როგორ არჩევთ ამ ადგილებს, როგორ არჩევთ ლიტერატურას? ანუ თუ ხდება გამოკვლევა, თქვათ რა აინტერესებს, თუ არის თანამედროვე ამერიკული ლიტერატურა? Do you do any research or how you pick up the places? We've partnered with an NGO, a non-governmental organization, which is housed in Zarovani called For a Better Future NGO. And because they're within the Zarovani IDP community, they have connections with a lot of the other IDP communities, whether through families or friends, or just because of their relationship with the Gamgabelis. And so they're able to work out with the different school directors, and that's how they kind of select those particular IDP communities. And then as they expand their network, they will go to other and different IDP communities. ამ შემთხვევაში ჩვენ დავუკავშირდით არასამთავრობო ორგანიზაციას უკეთესი მომავლისათვის, რომელიც კარგად იცნობს ამ გარემოს, კარგი ურთიერთობები აქვს ადგილობრივ ხელისუფლებასთან, გამგებელთან, სკოლის დირექტორებთან და სწორედ ისინი არჩევენ ისეთ ადგილებს, სადაც რომელიც დასახლებულია იძულებით გადაადგილებული პირებით და ამ ადგილებს არჩევენ, გვეხმარებიან ისინი ამ ადგილების შერჩევაში, სადაც განსაკუთრებით
განსაკუთრებით ჭირდებათ, თქვათ, მსგავსი ღონისძიებების ჩატარება. და რამდენი ხანი ჩერდება Bookmobile ერთ ადგილას? In each community they stay for 5 days. Basically a Tuesday through Saturday or Sunday, and then they move back to Zerovani, or they would move on to the next IDP community. And they do that for 5 days. They go to several communities, and then they go back. So about once a month, they're in the same community again. So they've established that relationship and can have those classes again and have the same students visit again. ისინი 5 დღე რჩერდებიან ერთ ადგილას, 5 დღის განმავლობაში მუშაობენ ერთ დასახლებაში. ამ შემთხვევაში ფრაზით შეიძლება ან საგურამო ავიღოთ მაგალითად, შემდეგ ბრუნდებიან წეროვანში, 5 დღე იქ იქნებიან. ასე რომ ყვი ერთი თვის განმავლობაში დაახლოებით 1 კვირა არიან ერთ ადგილას. იქ მუშაობენ ადგილობრივ მოსახლეობასთან, ამყარებენ კარგ ურთიერთობებს, მათ პროგრამებში რთავენ და ერთად მუშაობენ. და ალბათ უკვე შესაძლებელი იყო დაკვირვება, რამდენად არის ჩართული ქაური მოსწავლეები და how much the local kids and children are involved in the program. For the Bookmobile itself or for all the American corners? კონკრეტულად თუნდაც აი წეროვანში, რამდენად მაღალია ინტერესი, რამდენად გება ეს კონტაქტი რასაც there's თქვენ მიზანი. Yeah, we officially opened it yesterday, but it's been operating since about the 1st of October, and so it's already been out to a lot of the villages, and there's been several hundred students that have participated from the different villages, and they've probably done over about 100 programs in the month that they've been in existence, or almost a month and a half now. ეს კუთხე მოძრავი ამერიკული კუთხე გაიხსნა გუშინ, მაგრამ აქტიური საქმიანობა დაიწყო 1 ოქტომბრიდან. აი ამ ერთი თვის განმავლობაში ასობით მოსწავლე უკვე მონაწილეობს მათ პროგრამებში და მათ 100-მდე სხვადასხვა პროგრამა განახორციელებს. მათ აქვს ინგლისური ენის პროგრამები, მათ აქვს მედია კლუბი, მათ აქვს ამერიკული ისტორიის კლუბი, მათ აქვს სპორტული პროგრამები, მათ აქვს ადგილობრივი პროგრამები, თქვათ ადგილობრივი ფოლკლორი და ასე შემდეგ. სხვათა შორის ჩვენს გვაქვს ჩვენი წიგნების კუთხე. და ძალიან გაგვიხარდება თუ ამერიკული კუთხეც დაემატება ჩვენს კუთხეს. და ვისაუბრებთ თანამედროვე ამერიკულ ლიტერატურაზე, ჩვენ ამისთვის მზად ვართ, ღია ვართ, ეს გვინდა ყოველ ოთხშაბათს ახალ წიგნებს წარვადგენთ. ასე რომ მიფიქრეთ ამაზე. Well, this is a little small space to bring the Bookmobile here, but maybe we can just bring a couple of books. ეხლა აქ თვითონ მოძრავი ამერიკული კუთხის მოყვანა ალბათ არ იქნება შესაძლებელი პატარა სივრცე, მაგრამ რაღაცა წიგნების დამატებას ალბათ მოვახერხებდით. და ეს წიგნები ლიტერატურა რამე თუ რჩებათ იმ ადგილებში, სადაც Bookmobile the books will stay in the places where they travel or they will pick up. They stay in the vehicle itself, and so then they do some checkouts for the particular villages. But they stay within it, so every community has access to the same kind of books. We support it continually going forward by adding more books, adding more magazines. So as magazines become old, then they're donated to the community or donated to things, so that you start creating little American shelves or like little American corners in the individual communities. როდესაც მიდიან ესენი ამა თუ იმ დასახლებულ პუნქტში, იქ რა თქმა უნდა, ყველა შეუძლია გამოიყენოს ეს წიგნები, გაიტანონ, ისე როგორც ბიბლიოთეკიდან შეიძლება წიგნის გატანა, აქედანაც შეიძლება წიგნის გატანა, გარდა წიგნების აქ არის ვიდეოთეკა, მათ შეუძლიათ ამერიკული ფილმები გაიტანონ და ვთქვათ უყურონ, მაგრამ ძირითადად ეს წიგნები რჩება ამ Bookmobile-ში, მოძრავ ამერიკულ კუთხეში და შემდეგ ბრუნდებიან უკან და შემდეგ ან მიდიან სხვა ადგილას და უკვე იქ იყენებენ ამ 5 დღის განმავლობაში იქაური მოსახლეობა. ქალბატონო ნანა, მაინტერესებს რა სახის წიგნებია? სხვადასხვა სახის ამერიკული ლიტერატურა ძირითადად ამერიკული ლიტერატურა ძირითადად არის წიგნები ამერიკის ისტორიის შესახებ, არის წიგნები ამერიკის კულტურის შესახებ, ამერიკის მხატვრობა ყველაფერი არის ინგლისურ ენაზე. არის ცოტა პრობლემებს ვაქვს, ენობრივი ბარიერი. What about the language barrier? გაჩნია იცით როგორ არის გარკვეულ შემთხვევებში იქნება ეს ენობრივი ბარიერი, მაგრამ ეს ინგლისური ენის შემსწავლელი კურსები, კლასები, რომელიც ყველა ამერიკულ კუთხეს აქვს და ყველა ამერიკული კუთხე თავაზობს უფასოდ, რა თქმა უნდა, ეს ეხმარება სტუდენტებს და მოსწავლეებს და ამ მომხმარებელს, რომ გამოიყენოს ლიტერატურა. თუ არა და კოორდინატორები, რომლებიც იციან ინგლისური ენა, ეხმარებიან მათ. ორი მისია აქვს ესე გამოდის, ორი მისია აქვს ამ პროექტს და two mission.
და ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჭირდებათ ნამდვილად იმ ადამიანებს, იმიტომ რომ რეალურად ძალიან ისეთი უძრავი სტაგნაცია და ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია, მაგრამ მაინტერესებს სხვა პროექტების შესახებ რომ მოყვეთ, აი თუნდაც აი თარგმნილობითი პროექტია, ამ კუთხით თუ აკეთებთ რამეს, ანუ მნიშვნელოვანია ის, რომ ამერიკული თანამედროვე იქნებათ non-fiction, fiction ითარგმნოს ქართულ ენაზე. და სწორედ ამერიკის კულტურის პროპაგანდა სწორედ ეს გონია მე. Yeah, and that's part of what our American spaces do, is to help expand the knowledge of American culture, but also American educational opportunities. So to follow up what Nana was saying, there's educational testing materials, but then also for the book collections, yes, you do have some more advanced, higher level English, but you also have children's books and books that, you know, Tom Sawyer, which are very long, but then they're short into like 30 pages. Big words, very, very short. But back to your question about the book translations, we do actually have a book translation program that we do a number of books, American books, and translate them into Georgian, whether it's academic books, science, technology, economics, and a variety of other topics that we then, the universities then have access to so they can use it as part of their curriculum. თვითონ ეს ამერიკულ კუთხეებში არის სხვადასხვა ასაკისთვის ამერიკული ლიტერატურა, წიგნები შეიძლება იყოს სრული გამოცემა, შეიძლება იყოს ადაპტირებული ვერსია, რომ სხვადასხვა ჩვენ ვცდილობთ კიდევ ბავშვებისთვის სპეციალური ლიტერატურა შევიძინოთ და ეს განვაახლოთ, თქვათ, მათი კოლექცია, ეს რაც შეეხება ამ კუთხეების ბიბლიოთეკას, მაგრამ თქვენ კითხვას რომ დაუბრუნდეთ წიგნის თარგმნის პროექტზე, ეს პროექტი ახორციელებს ამერიკის საელჩო, ამ პროექტით ითარგმნება ამერიკული წიგნები, ეს იქნება მხატვრული ლიტერატურა, ეს შეიძლება ეს არის აკადემიური წიგნები, ითარგმნება ქართულად, რომ ეს წიგნები ხელმისაწვდომი იყოს უფრო ფართო მკითხველისათვის. თუ გაიხსენებთ ბოლო თარგმანები რა არის? რომ მე არ მოხსენდება. Remember the last translation? The book translation? Well, we've done, I think, 19. So one of the most recent ones I remember is there was a public relations marketing type of book that we did. საჯარო მართვაზე წიგნები აგრეთვე ჩვენ ვთარგმნეთ აგრეთვე ცნობილი ამერიკელი მწერლების როთის წიგნი და ეს არის ერთ-ერთი და კიდევ მზად არის მალე გამოვა სხვა წიგნები. ან პორტნოის სინდრომი ამერიკის საელჩოს ხელშეწყობით ხო? აი ჩვენ გადაცემის ბოლო ნაწილში ვისაუბრებთ თანამედროვე გერმანული დრამატურგია და თანამედროვე სპარსული დრამატურგია სერია კეთდება და ძალიან გავგიხარდებათ თუ თანამედროვე ამერიკულ დრამატურგიასაც ვნახავთ. Seriously? American, this type of literature. Okay, we can definitely talk about that. It's very interesting. So. რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვიძლია ამაზეც ვისაუბროთ მომავალში. კიდევ ძირითადი მიმართულებები, ანუ აი საგანმანათლებლო პროექტებს რო დაუბრუნდეთ, რა არის თქვათ, გარდა If you go back to the education programs, what other educational programs do you have a part of the American Corner? As part of the American Corners, well, as part of the American Corner, they have access to a lot of what the U.S. Embassy does and what a lot of our different partners within the U.S. government, such as USAID, Department of Defense. So a lot of these different agencies participate and we work together on it. So in terms of educational opportunities, there's many. The corners help us participate for flex exchange programs, Fulbright educational programs, what used to be the Muskie program. So they help us with the broader programs and exchange programs. But within the corner itself and what each coordinator does is help out with English language program using Rosetta Stones or different types of programs to help local teachers or help supplement. We also have a program called Micro Access, which helps disadvantaged and low-income students have access to English tutoring that will help their academic long-term. And we have those throughout the country, and they sometimes partner with American Corners or they are affiliated somewhat or work together. ამერიკის კუთხეები თვითონ მონაწილეობენ გარკვეულად საელჩოს გაგანმანათლებლო პროგრამის ეხმარებიან და როგორც ცდილობენ უფრო ფართო საზოგადოებას გააცნოს ჩვენი პროგრამები, მათ შორის გაცვლითი პროგრამები, როგორც არის ფლექსი, როგორიც არის უგრადი და გარდა ამის ახლა არის Fulbright-ის პროგრამა, რომელმაც ჩაანაცვლა მასკის პროგრამა. ეს ყველაფერი გაცვლითი პროგრამები, რომელსაც აფინანსებს ამერიკის მთავრობა და რომელშიც მონაწილეობენ ქართველი სტუდენტები. გარდა ამ რაც შეეხება თვითონ ამერიკულ კუთხეებს, ამერიკული კუთხეები როგორც აღნიშნეს, ცდილობს რომ
გააძლიეროს და დაეხმაროს საელჩოს ამ პროგრამების გაცნობაში და თვითონაც ამერიკული კუთხეები გარდა იმისა რომ ინგლისური ენის პროგრამები აქვთ მათ აქვთ კიდევ პროგრამები რომლებიც აცნობენ ქართულ ახალგაზრდებს საგანმანათლებლო შესაძლებლობებში შესახებ ამერიკის შეერთებულ შტატებში და მათ აქვთ მასალა ამის შესახებ სტუდენტებს შეუძლიათ გარკვეული რჩევა მიიღონ კოორდინატორებისაგან ამ თემებზე და აი ესენი ერთმანეთს ავსებენ ამ მოკლედ ესეთი პროექტები ხორციელდება მართლა ძალიან სასიხარულო არის და ის რაღაცა ძველი და მცდარი დახავსებული მოსაზრებები რომ ამერიკანიზაციის საფრთხე არის და მოკლედ რაღაცა კულტურულ არის სხვა კულტურა მე მგონი ეს უკვე მივედით იქამდე რომ ეს ასე არ არის და პირიქით ეს არის შანსი რომ კიდევ ერთხელ რაღაცა ახალი ენის და ახალი კულტურის საშუალებით ხო კიდევ ახალი სამყაროები აღმოვაჩინოთ Yeah, we definitely believe that. Last year we had 81,000 visitors to our American corners. This year we're up to about 127,000, and we've done over 3,000 programs for our American corners. So we're very excited that Georgians don't feel like that it's just more of an exposure thing, and we want to share culture and talk back and forth because it's a great way to have that communication and that opportunity to exchange ideas and to learn about each other. რა თქმა უნდა, ის რომ ჩვენი პროგრამები საინტერესოა ქართული საზოგადოებისთვის, ამაზე მეტყველებს თუნდაც ციფრები, რომ ჩვენ მთლიანად შარშან მქონდა 91,000 ადამიანი ეწვია ამერიკულ კუთხეებს, დაახლოებით 3,000 პროგრამა განხორციელდა, მომავალი წლისთვის ველოდებით 127,000 სტუმარს ამერიკულ კუთხეში და პროგრამების მონაწილეს. ეს არის უფრო გაცვლა ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის, ჩვენი ინფორმაციის თუნდაც ამერიკის შესახებ და ჩვენ ვცდილობთ რომ ქართულმა საზოგადოებამ იცოდეს ამერიკის შესახებ, იცოდეს ამ განსხვავებული კულტურის შესახებ, თუ ის განსხვავებულია და ქონდეს ინფორმაცია და ვიმედოვნებთ რომ ქართულ საზოგადოებას, ქართულ ახალგაზრდებს ეს აინტერესებთ. რა თქმა უნდა, აინტერესებთ და გაცილებით უფრო მეტად აინტერესებთ ვიდრე თქვენ გონიათ და თქვენ ციფრებს ასე რომ ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმრები, გისურვებთ რომ ეს პროექტი განივცოს, გახდეს უფრო მასშტაბური და ჩვენ უკეთ გავიცნოთ ამერიკული კულტურა, ახლა ქართულ კულტურას დაუბრუნდებით და ჩვენი შემდეგი გადაცემის შემდეგი ნაწილი ეძღვნება ერლო მახვლედიანს. ასე რომ ახლა რეკლამა.